მთავარი პროკურორი არ გამორიცხავს, რომ ციხის სკანდალთან დაკავშირებით საჯილახსრულების ყოფილი მინისტრის ხათუნა კალმახელიძის დაკითხვა მოხდეს, რომელიც ამჟამად საქართველოში იმყოფება. არჩილ კბილაშვილმა აქვე განმარტა, რომ ამ ეტაპზე გამოძიებით არ იკვეთება ვანო მერაბიშვილის მონაწილეობა სკანდალური კადრების საქართველოდან გატანისა და გავრცელების საქმეში. ასევე საქართველოს ისტორიაში პირველად მსგავსი მასშტაბის საქმეში უცხოელი ექსპერტი ერთვება ციხის სკანდალური კადრების შესასწავლად. უახლოეს მომავალში საქართველოში გერმანელი სპეციალისტი ჩამოვა. საპატიმროებში არადამიანური მოპყრობის სემიზა და წამების ბრალდებით კი ბოლო დღეებში კიდევ სამი საჯილახსრულების ხელმძღვანელები დააკავეს. მთავარი პროკურორის ინფორმაციით დაკავებული არიან ქსნის მე-15 ქუთაისის მეორე და რუსთავის მე-6 დაწესებულების უფროსები. მათი დაკავება კი სასამართლოს მიერ გამოტანილი განჩინების საფუძველზე მოხდა. მათი დაკავებები მოხდა სასამართლოს მიერ გამოტანილი განჩინების საფუძველზე. ანუ ეს თვისობრივად სხვა შემთხვევაა, როდესაც ამ პირთა დაკავებისათვის პროკურატურამ მიმართა წინასწარ სასამართლოს, რომ დაკავების შესახებ განჩინება გამოსულიყო, რაც დაკმაყოფილდა და მათი დაკავება მოხდა ამის საფუძველზე. სესოზარ სუბარის განმარტებით, მისი უწყებიდან სამი პირის გათავისუფლება მისი სამინისტროში მისვლამდე განხორციელდა. მინისტრის განცხადებით, აღნიშნულ პირებს ბრალი პატიმრების წამება შეედებათ. გარდა ამისა, სესოზარ სუბარი ხაზს უსვამს იმ ფაქტს, რომ სამივე პირს მაღალი თანამდებობა ეკავა. სამი პიროვნება ჩვენ მოსვლამდე იყო გათავისუფლებული. სამი ვარედ მაღალი თანამდებობის პირი, ორი იყო დაწესებულებების დირექტორები იყვნენ, მე-15-ი და მეორესი, ერთ-ერთი იყო მოადგილე. მთლიან როცა აი ამ 7 ადამიანს ვულაპარაკო, ყველანი არიან ძალიან მაღალი თანამდებობის პირები, მოადგილეები, რეჟიმის უფროსები, ადამიანები, რომლებიც უშუალოდ მონაწილეობდნენ პატიმრების წამებასა და ღირსების შემოხვამ მოპყრობაში.